მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ვახო ჯაფარიძე, ფსიქოლოგი და ამ ვიდეოში მინდა შემოგთავაზოთ სპეციალური მედიტაცია, რომლის მიზანიც არის ქვეცნობიერ დონეზე ჯანსაღი კვების წესების ათვისება ან აღდგენა, საკუთარი თავის განახლებული შინაგანი მეს შექმნა, რომელსაც აღარ აქვს ზედმეტი წონა და არის უფრო მოხდენილი. ასევე მედიტაციის მიზანი არის მეტი ფიზიკური აქტივობის მოტივაციის გაჩენა და ასევე შინაგანი მთლიანობის შექმნა ისეთნაირად, რომ ზედმეტი წონისგან გათავისუფლების საქმეში თქვენი ქვეცნობიერი იყოს თქვენს მხარეზე. აკრძალულია ამ მედიტაციის მოსმენა, თუ მართავთ სატრანსპორტო საშუალებას, ანაკეთებთ რაღაცას, რაც მოითხოვს თქვენს სრულ ყურადღებას, ან გაწუხებთ ეპილეფსია. თუ ამ თვალსაზრისით გაქვთ რაიმე აიძები, აუცილებლად მიმართეთ ექიმს. ჩვენ კი დავიწყოთ. არ ვიცი, რა სისწრაფით დაიხუჭება თქვენი თვალები, იმიტომ რომ როგორც წესი ადამიანებს მედიტაციის დროს მოწონთ ხოლმე თვალების დახუჭვა, იმიტომ რომ უფრო მარტივი ხდება საკუთარ თავთან ჩაღრმავება. შესაბამისად, შეძლების დაგვარად შეიქმნით შვიდი პირობები, სადაც არავინ არ შეგაწუხებთ დაახლოებით 20 წუთი ნახევარი საათი. მოეწყოთ თქვენთვის კომფორტულად, შეგიძლიათ დაждდეთ ან დაწვეთ. მედიტაციის პროცესში თუ დაგეძინათ საერთოდ, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და რაღაცა მომენტებში ვიტყოდი კარგიც კი. შესაბამისად, დახუჭეთ შეიძლება თვალი და დააგვირდით საკუთარ სუნთქვას. როდესაც საკუთარ სუნთქვას აგვირდებით, და როდესაც გრძნობთ, როგორ არის სივრცეში გამარგებული თქვენი სხეული და გრძნობთ ოთახის ტემპერატურას, ან იმ სივრცის ტემპერატურას, სადაც იმყოფებით, და აცნობიერებთ საკუთარი გულის ცემას, შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ თქვენი თვალის კუნთები ოდნავ მოდუნდა და როდესაც აცნობიერებთ საკუთარი ნერწყვის გემოს, როდესაც აცნობიერებთ იმას, თუ რას და როგორ ეხება თქვენი სხეული, შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ თქვენი კუჩებიც მოდუნდა, შემდეგ მოდუნდა მთლიანად სახის კუნთები, მოდუნდა მთლიანად თავი, კისერი, მხრები, ხელები. რაღაცა მომენტში თუ იგრძენთ, რომ თქვენი ერთი ხელი უფრო თბილია ვიდრე მეორე, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და მისაღები. ამავე დროს შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, თუ როგორ მოდუნდა თქვენი ზურგის ზედა ნაწილი, ზურგის ქვედა ნაწილი, როგორ მოდუნდა მკერდის კუნთები, მუცლის კუნთები, როგორ მოდუნდა თქვენი თეძოები, მუხლები, რივები, ეთისტერფები. თქვენი სხეული აგრძელებს მოდუნებას ისეთი სიღრმით, რომელიც თქვენთვის იქნება ძალიან სასარგებლო. თქვენი ქვეცნობიერი თვითონ აირჩევს ჩაღრმავების დოზირებას, იმიტომ რომ თქვენმა ქვეცნობიერმა გადასარევად იცის, რა იქნება თქვენთვის ამჟამად ყველაზე სასარგებლო. სანამ თქვენი სხეული აგრძელებს მოდუნებას, თქვენ თანდათანობით შედიხართ იმ სასარგებლო შინაგან მდგომარეობაში, რომელიც ძალიან მარტივი იქნება თქვენთვის პოზიტიური ცვლილებების განხორციელება, ტრანსფორმაციების განხორციელება, განახლება.
იმისათვის, რომ გათავისუფლდეთ ზედმეტი წონისგან, აღადგინოთ ჯანსაღი კავშირი საკუთარ სხეულთან, აღადგინოთ ჯანსაღი კვების წესები, ეკვნათ საკუთარი თავის განახლებული, უფრო მოხდენილი მე, შეძლების დაგვარად გახდეთ ფიზიკურად უფრო აქტიური და მიაღწიოთ შინაგან მთლიანობას, ისეთნაირად, რომ თქვენი ქვეცნობიერი აღმოჩნდეს თქვენს მხარეზე ზედმეტი წონისკენ გათავისუფლების საქმე. სანამ თქვენი სხეული აგრძელებს მოდუნებას, სულიად დაიწყოთ გონების მოდუნება იმისთვის, რომ გათავისუფლდეთ ყველაფრისგან, რაც აღარ არის თქვენთვის სასარგებლო. და ახლა დავიწყებ ათვლას უკუღმა და ყოველ წარმოთქმული ციფრით თქვენი გონება მოდუნდება ორჯერ უფრო ძლიერ. 10, 99, 98, 97, 96, 95, 94, 93, 92 და ციფრები ნელ-ნელა ფერმკრთალდება და ქრება. ახლა თქვენ მზად ხართ ტრანსფორმაციისთვის, სასარგებლო ცვლილებებისთვის, განახლებისთვის, სასარგებლო შინაგანი გადაწყობებისთვის, ისეთნაირად, რომ გათავისუფლდეთ ზედმეტი წონისგან, შექმნათ საკუთარი თავის უფრო მოხდენილი ვერსია, გახდეთ ფიზიკურად უფრო აქტიური. დაძლიოთ შინაგანი საბოტაჟი და მიაღწივნოთ შინაგან მთლიანობას ისეთნაირად, რომ თქვენი ქვეცნობიერი აღმოჩნდეს თქვენს მხარეზე ზედმეტი წონისგან გათავისუფლების საკითხი. და პირდაპირ ახლა თქვენ წარმოიდგენთ, რომ აღმოჩნდით კინოთეატრში თქვენს წინ არის დიდი ეკრანი. ამ ეკრანზე ხედავთ საკუთარ თავს, რომელიც ჯანსაღად იკვებება, რომელიც გადასარევად არჩევს ერთმანეთისგან ფიზიკურ და ემოციურ შიმშილს, რომელიც ჭამს მაშინ, როდესაც რეალურად ფიზიკურად მოშივთ. და ჭამის დროს ტკბება ყოველი ლუკმით, სიამოვნებით ღეჭავს ყოველ ლუკმას. და ჭამის დროს აქვს თავისუფალი ხელები ისეთნაირად, რომ მთელი მისი ყურადღება არის კონცენტრირებული მიღებული საკვების გემოზე და ჭამის პროცესისგან მაქსიმალური სიამოვნების მიღებას. და ჩერდება მაშინ, როდესაც თვალიანი შკალით განაყრებულია სადღაც 7-იანზე, 8-იანზე, ის როდესაც სიმშილის გზნობა გაქრა და სიმძიმე და შებერილობა ჯერ არ გაჩენილა. და შემდეგ წარმოიდგენთ, რომ შეაბიჯეთ ამ ეკრანში და იგრძენით სიმსუბუქე და სიხარული, რომლითაც მისდევთ ჯანსაღი კვების წესებს, რომელიც რეალურად წარმოადგენს ბუნებრივი კვების წესებს. როდესაც საკუთარ სხეულთ აქვთ ძალიან კარგი ურთიერთგაგება და კავშირი. ახლა შეგიძლიათ წარმოიდგინოთ თქვენს წინ, რომ ხედავთ თქვენს თავს, რომელიც გათავისუფლდა ზედმეტი წონისგან და შეგიძლიათ შეაბიჯოთ ამ საკუთარი თავის ამ ვერსიაში და ზედმოირგოთ და იგრძნოთ. შეგიძლიათ ეტაპობრივად წარმოიდგინოთ, მაგალითად, ჯერ
ცოტა უფრო გამხდარი ვერსია ეხლანდელთან შედარებით. მერე კიდევ უფრო გამხდარი, მერე კიდევ უფრო გამხდარი და შეაბიჯოთ ამ ვერსიებში თანდათანობით, რომ მიეჩვიოთ შეულის ახლ შინაგან მდგომარეობას. შინაგან მდგომარეობას, რომელიც არის უფრო მსუბუქი, რომელსაც არ აქვს ზედმეტი წონა. ამ დროს შეგიძლიათ წარმოიდგინოთ კიდევ ერთი ეკრანი. ამ ეკრანზე ხედავთ საკუთარ თავს, რომელიც ფიზიკურად არის უფრო აქტიური, უფრო მსუბუქად და მეც მოძრაობს. სიძლების დაგვარად გამჩნევთ, რომ ის ჭამს უფრო ნაკლებს და მოძრაობს უფრო მეტს. ამ დროს სახეს ძალიან დიდი სიამოვნება აწერია და ვთქვათ უმიზეზო სიხარულის განცდა. და შემდეგ შეგიძლიათ აქაც შეაბიჯოთ და იგრძნოთ. ის შინაგანი მდგომარეობა, რომელიც აქვს მაშინ, როდესაც ხართ ფიზიკურად უფრო აქტიური, მსუბუქი და გრძნოთ სიხარულს, რომელიც თქვენი სულის სიღრმეებიდან ამოდის ზემოთ ზედაპირს. ახლა მე მინდა გაველაპარაკო, მივმართო თქვენი ქვეცნობიერის იმ ნაწილს, რომელიც პასუხისმგებელია ჭარბწონაზე, რომელიც რაღაც მიზეზთა გამო ინარჩუნებს ჭარბწონას. და მე ვიცი, რომ თქვენი ქვეცნობიერის ეს ნაწილი მთლიანად თქვენს მხარეზე. თქვენს მიმართ მას ამოძრავებს აბსოლუტურად კეთილი ზრახვა. მაგალითად ის ცდილობს თქვენს დაცვას. ან კიდევ რაღაცა სხვა სარგებლის მოტანა. და მე ვიცი, რომ მისი მიზნები არის ერთმნიშვნელოვნად პოზიტიური თქვენს მიმართ. და ახლა მე ვთხოვ თქვენს ქვეცნობიერს, რომ მან განახორციელოს ყველა აუცილებელი ტრანსფორმაცია იმისათვის, რომ ქვეცნობიერის ამ ნაწილმა განაგრძოს თქვენთვის სარგებლის მოტანა, ოღონდ ისეთი გზებით, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ გათავისუფლდეთ ჭარბი წონისგან. გახდეთ ფიზიკურად უფრო აქტიური, ამთელი, გახარებული და უმიზეზოდ ბედნიერი. სანამ მიმდინარეობს ეს პროცესი, მინდა მოგიყვეთ ერთი ისტორია. ისტორია მდინარის შესახებ, რომელიც საკუთარ სათავეს იღებდა მაღალ მთებში. შემდეგ ეს მდინარე მოედინებოდა ფერდობებს, შემდეგ ჩამოდიოდა ბარ და მიიწევდა წინ და რაღაცა მომენტში მას გზაზე უდაბნო გადაეღუპა. უდაბნო ჯერ შეაშინა. მერე მან მაინც იფიქრა, რომ საჭიროა წინსვლის გაგრძელება. და როდესაც აგრძელა წინსვლა, ცოტა ხანში აღმოაჩინა, უდაბნომ თითქმის მთლიანად შთანთქა მისი წყალი. როდესაც ის მივიდა თითქმის სასოწარკვეთილებამდე, უეცრად მას მოესმა ქვიშის ჩურჩული. რომელმაც კითხა, კი მარა, ამ უდაბნოში რო ხარ გაჩერებული, რატო არ გინდა რომ ქართან ერთად გადაიფრინო ამ უდაბნოს თავზე, ისევე როგორც ამას ღრუბლები აკეთებ. მაშინ უდაბნო, რომელსაც სულის სიღრმეში ეგონა, რომ საამისოდ საკუთარ თავის დათმობა მოუწევს, საკუთარ თავზე გადაბიჯება. უთხრა ქვიშას, რომ იცი, მე ღრუბელი არ ვარ, მე მდინარე ვარ და ჩემს ბუნებაში ფრენა არ აქვს.
მაშინ ქვიშა მუცხრა. მე არ ვიცი რა არის შენ ბუნებაში და რა არის, მაგრამ ვიცი რომ აი აქ თუ დარჩია მუდავნოში, უკეთეს შემთხვევაში ჭაობად გადაიქცე. იმ შემთხვევაში თუ ქარს მიენდე, ეს იქნება შენი დიდი წარმატება. და როდესაც დაუბერა ქარმა, მდინარემ აღმოაჩინა საკუთარ თავში საკმარისი ძალა იმისთვის, რომ მინდობოდა ამ ქარს. უცებ აღმოაჩინა, რომ ღრუბლებთან ერთად მიფრინავს ცაში. როდესაც ზეციდან მოიხედა, მიხვდა, რომ ეს უდაბნო, რომელიც ქვემოთ დარჩა, გაცილებით უფრო პატარაა, ვიდრე მას ეგონა. და მიხვდა, რომ ნებისმიერი უდაბნო სადღაც თავდება. და როდესაც გადაიფრინეს მათ ამ უდაბნო რომ დამთავრდა, გამოჩნდა ახალი მთები, ახალი მწვერვალები. მდინარე ჩაიღვარა ახალ მთებში, იპოვა ახალი კალაპოტი და დიდი სიხარულით გაემართა ძალიან ლამაზ ხეობაში, რომელიც მის თვალწინ იყო გადაშლილი. ამიტომ ამბობენ ალბათ, რომ მდინარის დინება უდაბნოს ქვიშით არის ნაკარნახები, უდაბნოს ქვიშის ჩურჩულით. თქვენი ქვეცნობიერი ამ ისტორიიდან აკეთებს მისთვის ყველაზე სასარგებლო დასკვნებს, რომლის შედეგადაც ხდება ეულთან ჯანსაღი კავშირის აღდგენა, ჯანსაღი კვების წესების მარტივად ათვისება, საკუთარი თავის უფრო მოხდენილი ვერსიის მარტივად შექმნა, ფიზიკური აქტივობის ზურვილის ზრდა და შინაგანი გამთლიანება, როდესაც თქვენი ქვეცნობიერი, რომელიც ადრე პრობლემებს აგვარებდა გარბწონიანობით, ახლა მომართულია სულ სხვანაირად. იმ ქვეცნობიერმა ისწავლა, როგორ მოაგვაროს თქვენი პრობლემები ისე, რომ მოგცეთ საშუალება შეინახოთ თქვენთვის ნორმალური ჯანსაღი ტონა და გამოიყურებოდეთ გაცილებით უფრო გემოვნოთ თქვენ. გვამი დავიწყებ ათვლას და თქვენ ამ მედიტაციიდან აიღებთ მხოლოდ სასარგებლოს. აპირებთ ძილის გაგრძელებას, მაშინ შეგიძლიათ ეს მედიტაცია პირდაპირ გადაიყვანოთ ღამის სასიამოვნო ჯგუფში. მედიტაციას უსმენთ ვადროს და აპირებთ აქტივობას, მაშინ ალსტა ძალიან სწრაფად მოყავთ უბრალოდ ქმედუნარიან ფორმაში. ვიდი. 5 4 3 2